გამარჯობა, მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ მიუხედავად გვიანი დროისა. Არჩევნების შედეგების პირველად გამოცხადებამდე სულ საათნახევარი რჩება დაახლოებით, თუმცა არჩევნები, რომლებიც თითქოს გამოლობაში თითქოს 7 მილიონი და ბოლო საათის გამოლობაში გარკვეული დაპირისპირების მიზეზი გახდა განსაკუთრებულად ძიმე ვითარება, როგორც ჩანს ხაშურში, სადაც რამდენიმე უბანზე სპეცრაზმი შევიდა. საუბარია იმაზე, რომ გაუშვეს გაზი, არის რეზინის ტყვეების სროლა. სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია იქნება ჩვენი სტუმარი. ნინო, გამარჯობა. ხაშურით დავიწყოთ, რა თუ გაქვთ რაიმე განსხვავებული ინფორმაცია იმას თუნდაც. დიახ, რა თქმა უნდა, გვაქვს, ვიტყოდი, რომ დაახლოებით 2 საათია, რაც ვიღებთ ინფორმაციას, როგორც ხაშურის, ასევე კასპის, გორისა და ბათუმის საარჩევნო ოლქებიდან. თავდაპირველად დამკვირვებლები აცხადებდნენ, რომ უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე მობილიზება იყო პოლიციელები, შემდეგ უკვე ვიღებდით ინფორმაციას, რომ სპეცნაზიც გამოჩნდა. ამას გარდა დამკვირვებლები გვაწვდნენ ინფორმაციას, რომ განსაკუთრებით შიდა ქართლის საარჩევნო უბნებზე თვითონ უბნის შიგნით ჩდებოდნენ ნიღბიანი ადამიანები, არაფორმით, ანუ არა თქვათ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები, და მათი გამოჩენის შემდეგ ბუნებრივი ესეთი სიტუაცია და ატმოსფერო იქნებოდა, რომ დამკვირვებლები ტოვებდნენ საარჩევნო უბნებს. ამის გამო რამინდა ისეთ კითხოთ, რაიმე ოფიციალური მიზეზით მიდიან ესენი ამ უბნებზე, რაღაცას ამბობენ თუ ის უბრალოდ შედიან და შედიან? ზოგჯერ ხელჯოხებით, ზოგჯერ დანებზეც იყო საუბარი, რაც იწვევს ბუნებრივია პანიკა საარჩევნო უბნებზე. რაც შეეხება ხაშურის შემთხვევას, ვიტყოდი, რომ ფაქტიურად თითქმის ყველა უბანზე უკვე გამოჩნდა სპეცნაზი. ამის გამო ჩვენ გვიწევს, რომ დამკვირვებლები გამოიწვიოთ საარჩევნო კომისიებიდან, ვინაიდანაც ესეთ ასეთ ვითარებაში დაკვირვებას ნამდვილად არ აქვს აზრი. გარდა ამისა, დამკვირვებლები არჩევნები ხაშურში ჩაიშალა, უკვე შეიძლება ითქვას. ეს სავარაუდოდ ალბათ ესეთი მიმართულებით მიდის. დავამატებდი, რომ ჩვენი დამკვირვებლები ცხადებენ, რომ მართალია ხშირ შემთხვევაში დასრულებული იყო ხმის დათვლის პროცედურები, ანუ შედეგები ცნობილი იყო, მაგრამ საუბნო კომისიის წევრები არ ადგენდნენ შემაჯამებელ ოქმს და აი ამ გარემოში ელოდებოდნენ თითქოს რაღაცას და აი ამ ვითარებაში უკვე უბანზე ჩდებოდა ან ნიღბიანი ადამიანები. ან ჩვენს ინფორმაციას ჰქონდა ცნობა იმასთან დაკავშირებით, რომ ერთ-ერთი შემაჯამებელი ოქმი გადაიწერა კიდევაც, ანუ ესეთი შემთხვევები უკვე დადასტურებულია. შემიძლია ნამდვილად დაგიდასტუროთ, რომ იყო უკვე თქვა შედეგები დათვლილი, მაგრამ დაახლოებით 1 საათის განმავლობაში, მანამ სანამ გამოჩნდებოდა სპეცდანიშნულების რაზმები უბანზე, შედეგები ოფიციალურად ოქმები არ შედგა. აღნიშნული შემდეგ ბუნებრივია პროცესები შეჩერდა, დამკვირვებლები ჩვენ იძულებული ვართ, როგორც აღნიშნე, დამკვირვებლები წამოვიყვანოთ მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მათ დარჩენას უბრალოდ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ სიტუაცია იმდენად დაძაბულია. თუმცა ეხლა მე მაცნობეს, ნინო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა სპეციალური განცხადება ხაშურში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით და ოფიციალური ვერსიით ხაშურში არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. ინფორმაცია გაზის გამო, გაზის და რეზინის ტყვეების გამოყენების შესახებ საერთოდ სიცრუეა, რაც შეეხება სპეცსამსახურის თანამშრომლებს, ისინი არ შედიან უბნებზე და მხოლოდ პერიმეტრს აკონტროლებენ. ესეთი არის ინფორმაცია. ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია უწყებათა შორის კომისიასთან, მათ განგვიმარტეს, რომ იქ ასე კი უბნის პერიმეტრზე იყო მობილიზებული ცალკეულ უბნებზე პოლიცია, იმის გამო რომ უზრუნველყოთ კომისიის მუშაო შეუფერხებელი მუშაობა და უსაფრთხოება. შემიძლია გითხრათ, რომ სპეცრაზმი არის არა მიმდებარე ტერიტორიაზე, არამედ შედიან საარჩევნო უბნებში და ხაშურის საოლქო საარჩევნო კომისიაშიც შევიდნენ, რის გამო ჩვენს დამკვირვებელს შენობის დატოვება მოუხდა იქ შექმნილი მდგომარეობის გამო. დაიწყეთ უკვე პროცედურა, კაი, აცნობეთ კომისიას, ნუ კომისია გასაგებია. კიდე რა? იცით რა არის საქმე? იმაშია, რომ ძალიან ისეთი ეჭვები ჩნდება, ხომ არ არის ესეთი ქმედებები მიმართული იმისკენ, რომ სწორედაც რომ გაბათილდეს საარჩევნო უბნები. ასეთ შემთხვევაში ერთადერთი, რაც ჩვენ დაგვჩენია სამართლებრივად, არის მოვითხოვოთ უბნის შედეგების ბათილობა. მაგრამ რატომღაც იქნება ისეთი შთაბეჭდილება, რომ სწორედ თითქოს ვიღაცის ინტერესებში შედის, რომ ცალკეული უბნების შედეგები გაბათილდეს? ეს ახლა პოლიტიკური საკითხია უკვე, ვის ინტერესებში რა შედის, მაგრამ თქვა არასამთავრობო ორგანიზაციები მომხმარებლებთან თავიანთ ინტერესებს მიხედვით. თქვენ გეგმაში არის, რომ მოითხოვოთ ამის გაუქმება? ბუნებრივია ისეთ გარემოში შედეგების, თქვა, ის შედეგები, რაც დადგება, ალბათ ნამდვილად არ იქნება სანდო. ამ წუთას ვიტყოდი, რომ როგორც საოლქო საარჩევნო კომისიაში, ასევე უბნებში ჩვენი დამკვირვებლები ფაქტიურად აღარ იმყოფებიან, იმის გამო რომ იქ სწორედ ეს ადამიანები არიან. ხაშურში არჩევნები მიდის დაკვირვების გარეშე. ამ წუთას ჩვენ სამართლიანი არჩევნები, სამართლიანი არჩევნების მხრიდან ნამდვილად ჩვენ ვცდილობთ მოუხსნათ დამკვირვებლები და შესაბამისად სავარაუდოდ ეს უბნები წამოღებული იქნება იმ შემთხვევითი შერჩევის უბნებიდან, რის საფუძველზე ჩვენ ხვალ შევაჩამებთ არჩევნების საბოლოო შედეგებს. რა შეიძლება სხვა
რეგიონი, ვთქვენ აღნიშნეთ, რამდენიმე რეგიონში არის პრობლემები, მაგრამ დანარჩენი ზოგადად 700 მიდის არჩევნებში. კენჭისყრის პროცედურები, ანუ ჩვენ გავაკეთეთ შეფასება კენჭისყრის მიმდინარეობის თაობაზე და შემიძლია განვაცხადო, რომ უმრავლეს შემთხვევაში ნამდვილად მიმდინარეობდა შვიდ გარემოში ძალადობრივ ქმედებებს, ანუ ფიზიკურ დაპირისპირებას კენჭისყრის პროცესის დროს. ჩვენ არ დაგვიფიქსირებია მსგავსი ფაქტი, თუმცა იყო დამკვირვებლებზე ზეწოლი შემთხვევები და მათ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტები, მაგრამ საერთო ჯამში უბნების უმრავლესობაში ჩვენ ძირითადად რაც დავაფიქსირეთ იყო ის, რომ უბნების უმრავლესობაში სრულდებოდა ის ძირითადი პროცედურები, რაც დადგენილია კენჭისყრის. შეგიძლიათ თქვათ, რომ არჩევნები გარღვევების მიუხედავად შედგა, თუ ჯერ მაინც საფრთხის ქვეშ ამ მთლიანად არჩევნები, იმიტომ რომ თქვა რაც ხდება ხაშურში, თქვა შეიძლება მოხდეს ამ სხვაგან. ხმის დათვლის პროცედურა არის უმნიშვნელოვანესი პროცედურა, კენჭისყრის პროცედურასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ უმრავლესობაში დაახლოებით 96-17% შემთხვევაში ვიტყოდი, რომ წარმატებით ჩატარდა კენჭისყრის დღე, თუმცა რა თქმა უნდა არჩევნების შედეგების შეჯამება არის უმნიშვნელოვანესი და თუმცა გავსი ტენდენციები სხვა ოლქებშიც განმეორდა, ისი იმედი მაქვს, რომ ნამდვილად შეწყდება ეს ყველაფერი და მხოლოდ ხაშურით შემოიფარგლება. ასეთ შემთხვევაში ნუ საფრთხე არსებობს იმისა, რომ რაღაც დაემუქროს გარკვეული. თუ გვაქვს აი ამ დარგვებთან დაკავშირებით, რაც თქვენ ნახეთ, რაც თქვენმა დამკვირვებლებმაც აღნიშნეს, თქვათ საერთაშორისო დამკვირვებლების პოზიცია ამ შემთხვევაში, ხო საქართველოში ცოტა რთული ამბავია ადგილობრივი არასამთავრობოების გაზრდა. ამ წუთას ჩვენ მე არ მაქვს ნამდვილად ინფორმაცია, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ გავავრცელოთ ეს ინფორმაცია, ვამზადებთ განცხადებას და მივაწვდეთ ყველა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიას და საერთაშორისო ორგანიზაციას, თუმცა ამ წუთას მე არ მაქვს ინფორმაცია, თუ რა რეაგირებას ახდენენ. რამე ბოლო დრო, ბოლო ვადა არსებობს, როდესაც ოლქებიდან ოქმები უნდა შევიდეს უბნებში და უბნებიდან უნდა გადმოიგზავნოს CSK-ში. ან უბნებიდან შედის ოლქებში და შემდეგ უბნებში. არ ამასთან დაკავშირებით, როდესაც კენჭისყრა, ან როდესაც დასრულდება ხმის დათვლა, მაშინ შედის ოლქებში ინფორმაცია, შეიძლება მოხდეს დღეს, ეს შეიძლება მოხდეს ხვალ, ანუ გააჩნია რა დრო არის საჭირო იმისთვის. მე რატომ შედეგები რამდენად მოსალოდნელია, რომ თქვა სხვა უბნებში მოხდეს ისეთი რამ, რაც მოხდა ხაშურში. ანუ ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა რაოდენობის უბნებს აქვს უკვე გადაგზავნილი თავის, როგორც უფრო მოსალოდნელია, რომ ჯერჯერობით დოკუმენტები ისე უბნების დონეზეა ამ მომენტში. ალბათ უბნების უმრავლესობაში ოქმები ჯერ არ არის შემდგარი, თუმცა უკვე არსებობს გარკვეული, ანუ უბნები, სადაც უკვე დასრულდა ხმის დათვლის პროცედურა და ოქმები შედგა, თუმცა უმრავლესობაში არის უკვე დათვლილი. არა, ვიტყოდი, რომ უმრავლესობაში კვლავ მიმდინარეობს ხმის დათვლის პროცედურა და სავარაუდოდ ალბათ 3 საათის შემდეგ გარკვეული რაღაც წინასწარი შედეგები შესაძლებელია არსებობს უკვე. განაგზობს სადამკვირვებლო მისიები მუშაობას ამ წუთებში. აუცილებლად ჩვენ აბსოლუტურად ყველა იმ უბანზე, სადაც ვაკვირდებოდით დილის 7 საათიდან მოვლენებს, მიმყოფებით გარდა ისევ ხაშურის შემთხვევისა და ვიქნებით ყველა უბანზე და ყველა ოლქში მანამ სანამ ეს უბნები იმუშავებენ და მანამ სანამ იქ გარკვეული პროცედურებია შესასრულებული. ძალიან დიდი მადლობა, ნინო ლომჯარია, სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი, ყოველთვის პირველი სტუმარი. რეკლამის შემდეგ ვახტანგ ხმალაძე, დიდუბის უკვე მაჟორიტარი დეპუტატი, რამდენადაც ხდები მისი უპირატესობა ყოველ შემთხვევაში ეგზიტ პოლებით იმდენად სარწმუნოა 94-14-ზე, რომ ალბათ ბატონ ვახტანგს მალე პარლამენტში ვიხილავთ. ანამდე კი მატრიცაში, რეკლამის შემდეგ. დიდუბის მაჟორიტარი დეპუტატი, უკვე შეიძლება ალბათ ესე ითქვას, ვახტანგ ხმალაძე მატრიცაში, საღამშვიდობის დილამშვიდობის უკვე რა დრო არის გარეთ გამშვიდობის არ ვიცი. მადლობა მოსკოვისთვის. 94% პრინციპში მეორე მაჩვენებელი გაქვთ ეგზიტ პოლების მიხედვით, მხოლოდ ქალბატონი მანანა გიგებთ თქვა თქვენში და შიდა ამბოში 99 აქვს საერთოდ მას საჩხერეში, მაგრამ ელოდით რომ ესეთი მაღალი პროცენტი გექნებოდა. რა იყო ეს? მე ხომ ჩავატარე დიდუბეში სადღაც დაახლოებით 100 შეხვედრა და ნუ თელრიგ ადგილებში უბნებში იქ მეუბნებოდნენ, რომ 80%-ზე მეტი თქვენ გიჭერთ მხარსო. ნუ ეხა ცოტა გაზვიადებულად მეჩვენებოდა ესა, მაგრამ საერთო განწყობას ვხედავდი ისე, რომ დარწმუნებული ვიყავი გამარჯვებაში. მაგრამ ასეთი მაღალი პროცენტი ეს მართლაც არ ვიცი. თბილისში ბევრი რამით მავალდებულებს. თბილისში ამავალდებულებს ვისაუბრეთ, მაგრამ თბილისში როგორც ჩანს ყველაფერი მეტნაკლებად ისეა, როგორც ქართულ ოცნებას სურდა, თუმცა რეგიონებიდან მოდის ძალიან ისე თქვა შემაშფოთებელი სიგნალები. რამდენად
Eyporia ხო არ არის ახლა ქართულოცნებაში იმასთან დაკავშირებით რომ გავიმარჯვეთ ყველაფერი ჩვენია. Არა. Შესაძლოა გეტყვით იმასაც რომ საკმაოდ ზუსტად ახდა ჩემი პროგნოზი. Მე ვიყავი დარწმუნებული იმაში რომ ხელისუფლება შეეცდებოდა გაეყალბებინა. Მეორე ხელისუფლება შეეცდებოდა რომ იქ სადაც მას ჰქონდა წაგებული რომ გამოეყენებინა აი ძალა და იმ დაგვარი მეთოდები როგორც ეს ხაშურში იქნა გამოყენებული თუმცა იმოდროულად ვიყავი დარწმუნებული რომ მას არ ჰქონდა საკმარისი ძალა იმისაც რომ ტოტალურად განეხორციელებინა აი ასეთი მოქმედება და ასეც მოხდა ანუ ადგილ ადგილ არის ეს. დიახ, ხე მე გეტყვით, თქვა ეხლა აი მაგათ დიდუბის მაგალითზე გეტყვი. დიდუბეში მოგეხსენებათ, იყო 59 საარჩევნო უბანი. აქედან 3 ეგრეთ წოდებული სპეცუბანი. ანუ თქვა 56 ასეთი ღია უბანი. იყო მცდელობა, იძაბებოდა სიტუაცია, იყო რაღაც პროვოცირების მცდელობები, მაგრამ სადაც ასეთი რამ მოხდებოდა, მაშინ მეტყობინებდნენ, მივდიოდი იქ. Da პირველად რომ მივედი, ნუ დავინახე რაღაც ერთი ჯგუფი. საკმაოდ ისეთი ჩაფსკნილი, ბეჭებ განიერი ახალგაზრდებისა. Ну, ეგ თქვა რაღაცნაირად ჩაწყნარდა სიტუაცია. წამოვედი ახლა სხვაგან დაიძაბა. ხა დიღომში თქვა. წავედი იქ, იქაც დავინახე ეს ჯგუფი. Мере მესამე ადგილას იქაც იგივე. Ано ერთი და იგივე ჯგუფი მოძრაობს. Ано ერთი და იგივე ჯგუფი თქვა, სადღაც 10 კაციანი, 15 კაციანი ეს ჯგუფი მოძრაობდა მეტზე. ძალა არიყოთ. ასევე ხდებოდა სხვაგანაც. Ну, ძალიან ისეთი სიგნალი იყო, თქვათ, პრეზიდენტისგან და ნაციონალური მოძრაობის ლიდერებისგან თუ სპიკერებისგან, როგორც უნდა იყოს. ისინი ამბობენ, რომ დიახ, ქართულმა მოძრაობამ მართლაც გაიმარჯვა, თქვათ, რაღაც. ა ისეთ არჩევნებში, მაგრამ მაჟორიტარებს ჩვენ ვიგებთ. ანუ ხო არ ფიქრობთ ეს სიგნალია, რომ რაღაცის დათმობა, ესე მარტივად ეს არის. ეცით რა არის? ხელის ჩამორთმევი და არა. ეცით რა არის? შევხედოთ თქვათ ერთ რამეს. ხო, ყველა ნახეთ ჩვენ ეგზიტ პოლების შედეგები. Ну, если хотя бы ძირთადად პროპორციულად დაწეს, თუმცა იყო ნაწილი ეგზიტ პოლების, რომელიც მაჟორიტარებსაც ეხებოდა. Пропорционально нацелში აი უკვე წამოვიდა უბნებიდან მონაცემები, ოფიციალური მონაცემები უკვე რაც არის. ის ზუსტად არ ემთხვევა არც ერთს, არც მეორეს, არც მესამეს. მაგრამ ახლოს არის იმასთან, სადაც ძალიან მაღალი შედეგი აქვს, თქვა დაჩვენები ქართულ ოცნებას. Ну, მაგალითად, მე დამირეკეს აი ახლა ორი უბნის უკვე შემაჯამებელი ოქმი დაიწერა, ორივე უბანში მე მქონდა მიღებული 70-75% თუ 71% ცენტრი ხმებისა. ეს უკვე მიუთითებს, თქვათ, რომ ზოგადი ტენდენცია ამან გამოიმარჯვა, ეს არის. ახლა ნაკლებად სარწმუნოა, ვიფიქროთ, რომ პროპორციულ ნაწილში სწორად ასახა ეგზიტ პოლებმა არსებული სურათი, მე არო ზუსტ რიცხვებს, მაგრამ აი სხვა ტენდენციები, დიახ, და მაჟორიტარულ ნაწილში არ ასახა. ეს ზოგადად რამდენად აი ეს ჩვეულებრივად არ ხდება, ხო? დიახ, ზოგადად თუნდაც თქვათ არჩევნების ისტორიაში რამდენად ხდება ესე რომ პროპორციულად იმარჯვებს თქვათ ერთი პარტია, მაგრამ მაჟორიტარები იმარჯვებენ მისი დაპირისპირებული პარტიები. ეს უფრო კორელაცია უნდა იყოს. უფრო კორელირებული არის. უფრო ცხადი არის ამოვარდნები. შეიძლება ამათოვი მოლქში იყოს უფრო პოპულარული პიროვნება. ეს ვინც ამოურჩეველს უფრო მეტად მოსწონს. მე როგორ არის ხა პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე, ხო ამურჩეველი თქვათ ხარსუჭა საერთს მეორეს, მესამე, მეოთხე პარტიას, რაღაც. კანდიდატი შეიძლება იმ პარტია ვინც მესამე მეოთხეს უჭერს ხარს იმ პარტიის ამომრჩეველს უფრო მოსწონდეს აი თქვა მეორე პარტიის ამომრჩეველი კანდიდატი და იმას მისცეს ხმა ასეთი რამ ხდება ხოლმე თუმცა რაღაცა ამას რაღაც ლოგიკური ზღარი აქვს არ შეიძლება ხო პარტია იგებდეს 70% ეს უფრო არის ამოვარდნები მაჟორიტარი აგებდეს 70% არა არა ეგეთი ასეთი რამე არ ხდება ეს არის უფრო ამოვარდნები რაც საერთო სურათზე ვერ ახდენს ხოლმე გავლენას ბატონო აი ესეთი აზრი გამიჩნდა შეთქმულების თეორიაა შეიძლება რომ ხელისუფლება მემით რომ აღიარა დამარცხება გარკვეულ წინაფრთხილს ესე ვთქვა ხო არ დაგითანხმოთ უბრალოდ იმაზე რომ თქვენ გეთქვათ რომ არჩევნები ჩატარდა კარგად და მას შემდეგ დაიწყო არევა როდესაც ეგ სიტყვა უკვე ნათქვამია რომ არჩევნები კარგად ჩატარდა ვიცით რა არანაირი შეთანხმება არ ყოფილა და მე დარწმუნებული ვარ არ შეიძლება ყოფილიყო მაგრამ აქ უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას თუ სა რამდენი საარჩევნო ოლქიდან რამდენი რაიონიდან მოდის შემაშფოთებელი ინფორმაცია ჩვენ ეს ინფორმაცია გვაქვს თქვათ ხაშურიდან
ჩვენ ნახეთ კადრები, ეს იყო შემზარავი კადრები იყო და ეს არის სრული უკანონობა, უფრო მეტი, ვეთქვი, ეს არის დანაშაული. ეს იძლევა საშუალებას და უფლებას რომ გაუქმდეს, ხო? კლიანტ. Ну, ხო. გასაკვირველია. იძლევა ხაშურელებს ახალი აქციონები ელოდებათ. მეორე, ეს ასეთივე რაღაც ინფორმაციები არის ზუგდიდიდან, დუშეთიდან იყო ასეთი ინფორმაცია. სხვა ადგილებიდან მეჯერჯერობით სხვა ინფორმაცია არ მაქვს და კიდევ ვიმეორებ იმასაც თავიდან თქვი ამ ხელისუფლებას თავისი ზონდერ კომანდებით ეს ტერმინი მე მგონი ჩვენთან სამწუხაროდ დამკვიდრდა და იმედი მაქვს მომავალში გაქრება ეს ტერმინი ამ ზონდერ კომანდებით არ აქვს იმის შესაძლებლობა იმის პოტენციალი რომ ყველგან მოახდინოს ასეთი რა ეს ხომ არ არის მრავალრიცხოვანი აი სონდერ კომანდე მას ამ ხელისუფლების თქვა პირველ პირებს შეიძლება თავიდან იყო ეჭვიოსი ირადი ინტერესები ქონოდათ რომელიღაც ოლქების მიმართ და იქ გააკეთეს აი ამ რაზმების კონცენტრირება და თავიდან იყო ცნობილი რომ ქართლშია ზირითადად თავმოყრილი ეს სონდერ ბრიგადები და შესაბამისად მართლდება კიდევაც ხო მაგრამ ქართლშიც ქართლი არ არის მარტო ხაშური ხადია იქ არის ქარელი იქ არის კასპი გორი მცხეთა კასპზეც იყო საუბარი რომ ერთ ასაღას პრობლემები ასე რომ ხო მაგრამ მე რა ინფორმაციაც მაქვს კასპში ну, асети масштабური არ ყოფილა, რა ზუგდიდში მოხდა. რა ზუგდიდში მოხდა, ასე რომ მე ვფიქრობ არ შევწდები თუ ვიტყვი იმას, რომ მაჟორიტარული ოლქების, ასე რბილად ვიტყვი, უმრავლესობას ისევ ჩვენ მოვიგებთ. ეხლა ეს უმრავლესობა რა ხელა იქნება? აი, აღდგომა და ხვალეო. ბატონო, ეხლა მომავალზე ვისაუბროთ. პარლამენტის წევრი ხართ, გილოცავთ კიდევ ერთხელ. არ არის ახლა ეს თქვენთვის გასაკვირი თანამდებობა პირდაპირ. ახალი კონსტიტუცია უკვე დაწერილი გაქვს თუ აწეაპირებთ დაწერას ეს მომენტებს? გავზადეთ სამუშაო დოკუმენტი. 2010 წელს, როდესაც საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისია მუშაობდა, მან დადო ახალი კონსტიტუციის გაფართოებული კონცეფცია, ასე დავარქვით მას. ეს იმდენად გაფართოებული იყო, რომ პრაქტიკულად იქ შეიძლება დაინახოთ თქვენ აი როგორი კონსტიტუცია გვინდო და ჩვენ იმ კომისიას შეგვეთავაზებინა საქართველოს. და აი რა არის ძირითადად? აი ხლა აი ხლა უფრო მეცაც გეტყვით, უფრო მეცაც გეტყვით. რამდენიმე თავი და ის ხო ძირითადად ეს სრულებები ეხებოდა აი იმ ნაწილს, სახელისუფლებო ნაწილს, პარლამენტი, პრეზიდენტი, მთავრობა. ეს რამდენიმე თავი დაწერილიც იყო და დევს უჯრაში. უკვე კონკრეტული კანონ პროექტის სახით, ანუ ჩამოყალიბებული უხლებად, პუნქტებად, ქვეპუნქტებად, ეს ყველაფერი დევს. ასე რომ ჩვენ პარლამენტში შესვლისთანავე გაჩნია, როგორი იქნება ჩვენი უმრავლესობა და კიდევ რამდენი დაგვიჭერს, თქვათ, მხარს გავთ იმედი. სხვა ნაწილიდან ამდებისგან. უკვე შესაძლებელი იქნება ამ თემაზე მუშაობა. ანუ ეს არის ერთ-ერთი პირველი საკითხი. მე გეტყვით, მე მიმაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი, ვინაიდან ეს არის სახელმწიფოს მოწყობის საფუძველი, საძირკველი, რაზეც უნდა აშენდეს მართლაც სამართლებრივი. ერთ წელიწადში დაახლოებით ისეა ახალი კონსტიტუცია გვექნება. ანუ სასწრაფოდ არის ეს. ოღონდ აი ის, რომელიც ახალიც უნდა იყოს მომავალი წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნას ამოქმედებული, ესე იქნება ძალიან სახიფათო, რადგან ჩვენ დღევანდელი ასე ვთქვათ, სუპერსაპრეზიდენტო ერთპიროვნული მართლობის მოდელის ნაცვლად მივიღებთ სუპერსაპრემიერო მოდელს და ახლა ის ანდაზა კარგად მოგეხსენებათ. გელი შემჭამსო, გრისფერი ძაღლი სულ ერთი არის, თქვა ჩემთვისო. ამიტომ მე ვიხმნიოთ, რომ ახალი კონსტიტუცია უფრო ბალანსდაა. ამიტომ აუცილებელია, რომ ეს იყოს ბალანსირებული, გაწონასწორებული, რომ მართლაც რეალურად დაიწეროს ის, რასაც ქვია ხელისუფლების დანაწილების პრინციპი, რომ შესრულდეს ეს პრინციპი, რომ იყოს ქმედითი კონტროლი ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებებზე, იყოს გაწონასწორების მექანიზმები და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შეიქმნას კონსტიტუციური გარანტიები დამოუკიდებელი მაღალპროფესიული სასამართლო ხელისუფლებისა. რადგან სანამ ქვეყანაში არ გვექნება ჩვენ დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო, მაგრამ მანამდე შვიდათ ვერ დავიძინებთ, რადგან არ გვექნება არანაირი გარანტია იმისა, რომ განსაკუთრებით ისეთ შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლება დაეჯახება
ადამიანს, მოქალაქეს, რომ იქ მოქალაქე იქნება დაცული. მოქალაქის დაცულობის გარანტია არის მხოლოდ პოლიტიკურად დამოუკიდებელი, სამართლიანი და მაღალ პროფესიული სასამართლო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თაგმა, მაგთემებზე დრო გვექნება კიდე ვისაუბრებთ ალბათ. იმედი მაქვს. დავარჩიოთ მე კონსტიტუციის ახალი პროექტები. დიდუბის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვახტანგ ხმალაძე იყო მატრიცის სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის რექტორი გიორგი მარგველაშვილი რეკლამის შემდეგ. საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის რექტორი გიორგი მარგველაშვილი არის ჩვენი სტუდიის სტუმარის. გამარჯობა გიორგი. გამარჯობა. დიდი ამბავია ქალაქში, ხო, ყველაზე მეტი მაჩვენებელი ალბათ იმისი რაც მოხდა არის ის, რომ ქალაქის ქუჩებში არის ზეიმი, შეიძლება ესე. კი, ასეთივე ზეიმი იყო 29-ში და ზეიმი. რაღაც შეიძლება ვერთქოთ რომ მთელი ქალაქი ზეიმობს, მაგრამ ქალაქის დიდი ნაწილი ზეიმობს, როგორც ჩანს, ხო, შედეგები ეგეთი გვაქვს. ძალიან გახარებული და ბედნიერია ხალხი და ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. ვფიქრობ, რომ ხვალდილით გავიგვიზებთ ახალ საქართველოსში ესეთი რამ მოხდა დღეს. მე ვფიქრობ ჩვენ უკვე კარგახანია ახალ საქართველოსში ვართ. მას მერე რაც რეალური ოპოზიცია გამოჩნდა და რეალურად დაიწყო პოლიტიკური დაპირისპირება, როგორც აი ეს კონკურენცია, მაგრამ იმ ძველ სტილს ჰქონდა თავისი გადმონაშთები, რაც გამოიხატებოდა აბსოლუტურად არაკონკურენტულ საარჩევნო კამპანიაში, რომელშიც ერთმნიშვნელოვნად ადმინისტრაციული რესურსი უპირისპირდებოდა ხალხის ნებას. დღეს უბრალოდ მოხდა იმ ახალი საქართველოს იურიდიული გაფორმება, გადატანა მისი სახელმწიფოებრივ სისტემაში. ისასხლება თქო ხაშურში, რაც ხდება კასპში, რაც ხდება ზუგდიდში, როგორ ფიქრობ, არ ექნება ამას გავლენა? ბუნებრივია და ეს ძალიან საშიშია. ჯერ კიდევ ეს ყველაფერი, აი ეს ახალი რეალობის შექმნის პროცესი მიმდინარეობს არა მარტო იქ, ეს მიმდინარეობს თბილისშიც, იმიტომ რომ საარჩევნო უბნებში, შემდეგ საარჩევნო ოლქებში, შემდეგ ცესკოში, ამა ყველაფერმა უნდა მიიღოს სწორი ფორმა და სწორად იქნეს ფორმულირებული და ის ადამიანები, ვინც დღეს აი ამ უბნებზე არიან, ისინი მართლა სამოქალაქო გმირობას ჩადიან, იმიტომ რომ რეალურად ამუშავებენ და აფუნქციონირებენ ჩვენ სახელმწიფოებრიობას, ხალხის მიერ ხელისუფლებისთვის ნების გადაცემას სწორ და ლეგიტიმურ ფორმაში აქცევენ. და ბუნებრივია ძალიან პრობლემურია ის კრიმინალი, რომელიც სხვადასხვა რეგიონებში ხდება. მე ვფიქრობ, ეს არის ელემენტარულად უკვე ისტერიაში. ჩვენ დღეს დღის განმავლობაშიც ნახეთ რამდენიმე სახელმწიფოს სახე ისტერიაში მყოფს. თუმცა ესეთი მოსაზრებაა, რომ ესე მარტივად, ხო, ესეთი ფორმულირება, ასე მარტივად მაინც არ წავიდნენ. ასე მარტივად ისინი არ წასულან. ისინი წავიდნენ ძალიან დიდი ძალისხმევის ხარჯზე. არ წასულან ძალიან აბსოლუტურად მარტივად. ელოდით რომ ესე გამოვიდოდნენ და იტყოდნენ რომ დიახ დავმარცხდით, აი მაინც არ იყო ამის მოლოდინი გარკვეულწილად, ხო, სულ მუდმივად მიდიოდა მას, აი რას იტყვიან, როგორი იქნება, ხო, ყველა ჯეროდა რომ ნაციონალური მოძრაობა, ну ყველასა ბევრს მოდი ესე ვთქვა, ნაციონალური მოძრაობა ამარჩევნებს წააგებდა, თუმცა კიდე უფრო ბევრს ამ ხალხიდან ჯეროდა რომ ამას არასოდეს არ აღიარებდა. კი, იყო ამის მოლოდინი, ნუ იყო ისეთი მითებიც, მე ხშირად მეუბნებოდნენ რომ ამათ ხო ვერაფერს ვერ უზამეს, არის ელემენტარულად ხალხი, რომლებსაც ალბათ არ ახსოვს, რომ რაც მოახერხა და თვითონ საქართველოს და მთელი საბჭოთა კავშირის მოსახლეობამ უქნა ბევრად უფრო ძლიერ სისტემას საბჭოთა კავშირს, ხო? ეს არ იყო ახალაიების აგებული სისტემა, ეს იყო ეჟოვის და სტალინის და ბერიას მიერ აგებული სისტემა თავის პარტიით და როგორ ხალხის ნებამ ის სისტემაც კი დაანგრია, რომელსაც პლუს კიდე ატომური ბომბები ჰქონდა თავის არსენალში და ამდენად ის, რომ ნაციონალური მოძრაობის დიქტატი არ შედგებოდა, ეს თავისთავად მე ვფიქრობ იყო ის, რასაც ნაკლად აფიქსირებდა საქართველოს მოსახლეობა, ის რომ ნაციონალური მოძრაობა გადადგავდა აბსურდულ ნაბიჯს, კი ამის მოლოდინი იყო, მაგრამ საბედნიეროდ ეთყობა ჩვენი პარტნიორები ძალიან აქტიურად მუშაობენ და მათ ელემენტარულად დაანახეს, რომ ისტორიის წინააღმდეგ წასვლა არ გამოუვათ. ეხა ის, რომ რომელიღაც რეგიონში ეს ხდება და მე დარწმუნებული ვარ, ეს ხდება, ეს უკანონობები დაკავშირებულია კონკრეტულად იმ პირებთან, რომლებიც იქ აემას ახორციელებენ ადგილებზე და ისინი სისხლის სამართლის დანაშაულს ჩადიან და ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ არის. დამოკიდებულია, თქო,
ნაციონალური მოძრაობის კონკრეტულ კანდიდატებზე იმ რეგიონში. მე ვფიქრობ, ეს არის მათი თვითნებობა, კი, ეს არ არის სტრატეგიული ხაზი ნაციონალური მოძრაობის. ნაციონალური მოძრაობის სტრატეგიული ხაზი ეს რო იყოს, ჩვენ სხვა რეალობას დავინახავდით. თუმცა აქაც ბუნებრივია მოდუნება არ შეიძლება. მე რამდენადაც ხვდები და რამდენადაც სააკაშვილის გამოსვლას უსმინე, რომელიც აბსოლუტურად რაღაცა აბსოლუტურად ახალ მათემატიკას იგონებს, რომელშიც რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს იმ იმასთან, რაც რავი ევკლიდემ შექმნა, ან ლობაჩევსკიმ განავითარა, ან საერთოდ რიმანთანაც ახლო არ არის, არაფერთან ახლო არ არის. რაღაცნაირად ახერხებს, რომ 40%-ის გარღვევის პირობებში თქვას, რომ მან მაინც მაჟორიტარები მოიგო. აი ამ დირექტივის ფონზე, რომ მე მაინც მაჟორიტარები მოვიგე, აი ეს ხალხი ჩადის სისხლის სამართლის დანაშაულს. და მე ვახსენებ ყველას, რომ ერთი არის სააკაშვილის ზოგადი წინათგრძნობა, რას ის ხედავს და როგორ ესმის, როგორ შეიძლება რაღაცნაირად 70%, 40%-იანი მარჟის კონტექსტში რაღაცნაირად მაინც მოიგოს მაჟორიტარები, რაც თავის თავად მათემატიკური და სტატისტიკური აბსურდია. მაგრამ ერთი არის მისი მათემატიკის არცოდნა და მეორე არის ის დანაშაული, რომელსაც ზოგიერთი ადამიანი ჩადის იქ. და რა თქმა უნდა, მე მაინც მეგონა, რომ ესეთი რაღაცები არ მოხდებოდა, თუნდაც იმიტომ, რომ როდესაც წამოვიდა პირველი ინფორმაცია, ხო, იმ დიდი განსხვავების, თქვა, შედეგებში, რომელიც ამ ორმა პოლიტიკურმა პარტიამ მიიღო, მე მაინც ფიქრობდი, რომ თქვა, კომისიის წევრები, თქვა, სხვა პირები მიხვდებოდნენ, რომ რაღაცა შეიცვალა ქვეყანაში რეალურად და მაინც ეცდებოდნენ არ ჩაყოლოდნენ. ხო, მაგრამ ამ კიდევ ერთხელ ამის პარალელურად სააკაშვილი ამბობს, რომ მიუხედავად ამ მარჟისა, იმან მოიგო მაჟორიტარები, რომელიც თეორიულად გაუგებარია კიდევ ერთხელ, რომელიმე მათემატიკოსმა იქნება ამიხსნას, ან სტატისტიკოსმა, ან სოციოლოგმა, რანაირად შეიძლება 34% ან 5% ან მარჟაში სადღაც შეიძლება მოხდეს, რომ ხალხი ერთმა ნაწილმა პარტიას მისცა მხარი, ხოლო მეორე მაჟორიტარს. მაგრამ 40% ან მარჟაში ქვეყნის ფარგლები, ქვეყნის მასშტაბი, როგორ შეიძლება? ხო, ბატონო ახუსთან, ბატონო ახო მართალია არ არის სტატისტიკოსი, მაგრამ ფიზიკოსია, მათემატიკოსი. არ სტატისტი, ამას არ სჭირდება რომელიმე სპეციალობა. ამას სჭირდება, რომ გორშიც არის სპეციალიზე შესული. ხო, და აი ამ დირექტ, აი ამ პოლიტიკური, ასე იგი რაღაცა მათემატიკური ოროსნობის ფონზე ბუნებრივია ის რამერიღაცა ის პირები, რომლებთან ალბათ ძალიან სერიოზული რაღაცა კრიმინალური პრობლემები გააჩნიათ, ისინი აი ამ ნაბიჯებს დგავენ. ახლა ჩვენ ვიცით, თბილისში იყო პრეცედენტები ძალიან მართლა ვაშკაცური ნაბიჯების, რომელიც მაჟორიტარებმა გადადგეს თავიანთი კოლებიგების მიმართ და მათ მივესალმები, აი ესეთ ნაბიჯებს, რაღაც მართლა ევროპული დემოკრატიის ნაბიჯებს, ოდესაც მიულოცეს ქართული ოცნების გამარჯვებულ დეპუტატებს ნაციონალებმა გამარჯობა. ახლა იქ კიდე სხვა ვითარება, ეს არიან კრიმინალები, რომლებიც მიდიან ელემენტარულად სერიოზულ დარგ ყველაზე და სერიოზულად ავნებენ თავიანთ ბედს, იმიტომ რომ იქ თითოეული ადამიანის სიცოცხლე ბევრად უფრო სხვანაირად შეიწონება ახალ საქართველოში. ჩვენ გვაქვს იმისი მოლოდინი და გარანტია, რომ ახალ საქართველოში, რომელსაც ჩვენ ქმნით, ადამიანის სიცოცხლე არ არის ისე ნაგავზე გადასაგდები, როგორც ეს იყო წინა პერიოდში. შესაბამისად, მათი სიცოცხლე, მათი ჯანმრთელობა სერიოზულად დაფასდა. რას ელოდებით? აი ახალი საქართველო, რამდენჯერმე გამოიყენეთ ეს ტერმინი. რაღაც აღთქინება ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ბევრჯერ შევედით ახალ საქართველოში და ბევრჯერ განვიცადეთ. ამ ეტაპზე ჩვენ ასეთხელ არ შევსრულოთ. კი, ჩვენ ბევრჯერ განვიცადეთ და ჩვენ ბევრი კიდე რაღაცა გასაკეთებელი გვაქვს, მაგრამ ეს ეტაპი, რომ ხელისუფლება შეიცვალოს არჩევნების გზით და საქართველოს პარლამენტი იყოს არაერთპარტიული, არამედ საქართველოს პარლამენტი ხარ, როგორც ხვდებით, იქნება ორი პარტია ძლიერი ოპოზიციით, იმიტომ რომ ის ნაციონალური მოძრაობის ფრთა, რომელიც იქ შევა, გარკვეული სერიოზული გამოცდილება გააჩნიათ მათ, თუნდაც ამ 8 წლიანი მუშაობის. და ეს იქნება ძლიერი ოპოზიცია ქართული ოცნებისათვის და ჩვენ პირველად შევძერით ხელისუფლების უსისხლოდ შეცვლა, მშვიდობით შეცვლა და აი ამ ვითარებაში ჩვენ ჩამოვყალიბდით როგორც ევროპული სახელმწიფო, ჩვენ შევდეგით როგორც თანამედროვე ერი. ეხლა ამის იქეთ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ნებისმიერ შემთხვევაში, ვთქვათ, საქართველოს უკვე გამოიმარჯვა შეიძლება. ბუნებრივია, იმიტომ რომ მე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავსვა, რომ აქ არის ლაპარაკი ისტორიულად ჩვენ რომელი კლუბის წევრი ხარ. ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა, რომლის კლუბიც არის ამ ეტაპზე ყველაზე წამყვანი მსოფლიოში, ეს არის ევროატლანტიკური სივრცე, ეს არის ევროპული სივრცე. იმათ სწორედ და დაუშვათ დასავლური იმათ თქოს საქართველოს არის ის ქვეყანა, რომელიც ამ არჩევნებზე შეცვლის ხელისუფლებას ლეგიტიმურად და ეს იქნება არჩევნების გზით. და ჩვენ მოვახერხეთ აი ამის გაკეთება. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი არის თვითონ საზოგადოების პოლიტიკური ლიდერის, რომელიც
ძალიან საინტერესო სტრატეგიულ მოაზროვნებას ჩამოყალიბდა ბიზინა ივანიშვილი, რომელმაც განსაზღვრა სტრატეგია არჩევნებზე მისვლის, მიუხედავად სერიოზული პრობლემებისა, რომელიც იყო და მივიდა ამ ეტაპამდე. Ну, რა თქმა უნდა, საზოგადოების და რა თქმა უნდა იმ საზოგადოებრივი ლიდერების, რომლებიც გამოჩნდნენ. მე ამის არ შემიძლია ადღევანდელი დღე არ მოულოცო იმ სტუდენტებს, რომლებიც ძალიან აქტიურები იყვნენ. პირადად დავით დაჩიცაგურიას მინდა, რომელიც ახლა ციხეშია, ჯერ კიდე ციხეშია და რომელიც გახდა мама და საერთოდ პატიმრებსაც მოულოცო ეს დღე, იმიტომ რომ მათი წამების დღე დამთავრდა. მე განსაკუთრებით მინდა კიდე მოულოცო საქართველოს პატრიარქს, რომელიც ძალიან ღელავდა ამასთან დაკავშირებით და ეს შედგა სამოქალაქო საზოგადოება, რომელმაც შეძლო მშვიდობიანი ცვლილება. შეძლეს მათ. ძალიან დიდი მადლობა გიორგი მარგველაშვილი, იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემამდე დასრულებულია. Randomime tsuchi, პირდაპირ ეთერში კვლავ ეკა ბერიძე, თავარი კითხვით და ელოდით.